საქართველოს პრეზიდენტი უკრაინის მშვიდობის სამიტზე დასასწრებად შვეიცარიაში გაემგზავრა. პრეზიდენტის ადმინისტრაციის ინფორმაციით, ის სამიტის გახსნაში მიიღებს მონაწილეობას, რომელსაც 100 ქვეყნის დელეგაცია დაესწრება, მათ შორის 57 სახელმწიფოსა და მთავრობის მეთაური მთელი მსოფლიოდან. სამიტის მიზანია უკრაინაში სამართლიანი და ხანგრძლივი სამშვიდობო პროცესის წამოწყება და შემდგომი ნაბიჯებისთვის ინიციატივების ჩამოყალიბება. სამიტის პროგრამა ითვალისწინებს როგორც პლენარულ სხდომებს, ასევე დისკუსიებს შესაბამის თემაზე. სამიტისთვის უკრაინის პრეზიდენტი ვოლოდიმირ ზელენსკი შვეიცარიაში გუშინ ჩავიდა. ევროკავშირის ელჩებმა უკრაინისა და მოლდოვის გაწევრიანებაზე მოლაპარაკებების ჩარჩო ფორმატი შეათანხმეს. ინფორმაციას ევროკავშირის თავმჯდომარე ქვეყნის ბელგიის წარმომადგენლობა ავრცელებს. 25 ივნისს შედგება სამთავრობოთაშორისი კონფერენცია, რომელიც ოფიციალურ სტარტს მისცემს უკრაინისა და მოლდოვის ევროკავშირში გაწევრიანების შესახებ მოლაპარაკებებს. რუსეთისთვის ევროკავშირის სანქციების მე-14 პაკეტის დაწესება გერმანიამ შეაფერხა. ამის შესახებ ინფორმაციას როიტერი ავრცელებს. ელჩების დონეზე გამართულ შეხვედრაზე გერმანიამ შეშფოთება გამოთქვა შემზღუდველი ზომების გაფართოებასთან დაკავშირებით, რადგან შიშობს ახალმა ზომებმა არ აიძულოს ევროკავშირის კომპანიები. უზრუნველყონ, რომ მათმა მომხმარებლებმა შემდეგ არ გაყიდონ დასანქცირებული პროდუქცია მოსკოვში. კერძოდ, როგორც მედია წერს, გერმანია წინააღმდეგია გათხევადებული გაზის სექტორში სანქციების დაწესებაზე, რომლის ფარგლებშიც ქვეყნებს აეკრძალებოდათ რუსული გათხევადებული გაზის რეექსპორტი ევროკავშირის პორტებიდან და არქტიკისა და ბალტიისპირეთში თხევადი გაზის ტერმინალების დაფინანსება. როგორც პოლიტიკო წერს, გერმანიას მიაჩნია, რომ დაზარალდება გერმანული მცირე ბიზნესიც, თუკი ზომები ისეთ პროდუქციაზე გავრცელდება, რომელიც არ მიეკუთვნება ორმაგი დანიშნულების პროდუქტს, მაგალითად როგორებიც არის ქიმიკატები ან ლითონგადამუშავებელი აღჭურვილობა. ახლა ევროკომისია ცდილობს დაითანხმოს კანცლერი ოლაფ შოლცი ვეტოს მოხსნაზე. სომხეთის საგარეო საქმეთა სამინისტრომ ბელარუსს საპროტესტო ნოტა გაუგზავნა. როგორც უწყების პრესპიკერი ანი ბადალიანი სოციალურ ქსელში წერს, ნოტა ბელარუსის საგარეო უწყების პიკერის 13 ივნისის განცხადების საფუძველზე გაიგზავნა, რადგან ერევანი თვლის, რომ ბელარუსი მის საშინაო საქმეებში ჩაერია. მინსკსა და ერევანს შორის ურთიერთობა მას შემდეგ დაიძაბა, რაც 12 ივნისს სომხეთის პრემიერ-მინისტრმა ნიკოლ პაშინიანმა განაცხადა, რომ ბელარუსში არ ჩავა, ვიდრე მას ალექსანდრე ლუკაშენკო ხელმძღვანელობს. საპასუხოდ მინსკმა სომხეთიდან ელჩი გაიწვია, ერევანმაც ანალოგიური ნაბიჯი გადადგა. ბელარუსის საგარეო საქმეთა სამინისტროს პრესპიკერმა ანატოლი გლაზმა სომხეთი გააკრიტიკა და თქვა, რომ ბელარუსის საგარეო მტრად გამოყვანა შიდა პრობლემებიდან ყურადღების გადატანის მცდელობა. ღაზაში მოქმედი პალესტინის საკანონმდებლო საბჭო ისრაელის ციხეებში საერთაშორისო ინსპექტორების ჩატარებას ითხოვს. როგორც მედია წერს, შემოწმების საჭიროებას ისინი იმ გათავისუფლებული პატიმრების ჯანმრთელობის მდგომარეობიდან გამომდინარე ასაბუთებენ, რომლებმაც ისრაელის დაკავების ცენტრები რამდენიმე თვიანი პატიმრობის შემდეგ მიმდინარე კვირაში დატოვეს. პალესტინური მხარის განცხადებით ყოფილი პატიმრები ძალიან დაუძლურებულები არიან. საბჭოში ვარაუდობენ, რომ პატიმრები იქ შიმშილის იზოლაციისა და წამების მსხვერპლები არიან. უკრაინის თავდაცვის სამინისტროს მთავარი სადაზვერო სამართველოს ხელმძღვანელის კირილ ბუდანოვის განცხადებით 14 ივნისის ღამეს უკრაინულმა ძალებმა რუსეთის მოროზოვსკის აეროდრომზე თავდასხმისთვის მინიმუმ 70 დრონი გამოიყენეს. ინფორმაციას უკრაინული მედია ავრცელებს. ბუდანოვის თქმით, ოპერაცია უკრაინის ტერიტორიიდან დაიწყო და აეროდრომს სულ მცირე 70 და შესაძლოა მეტი უკრაინული დრაგონისა და სპლაშის დრონებით დაარტყეს. ბუდანოვის განმარტებით ზარალის შეფასება ამ დროისთვის მიმდინარეობს. რუსეთის თავდაცვის სამინისტროს ინფორმაციით, ძუხელ საჰაერო თავდაცვის ძალებმა რუსეთის ტერიტორიასა და დროებით ოკუპირებულ ყირიმში 87 უკრაინული დრონი გაანადგურეს.